როგორც იქნა Fall Guys-ის მოვიდა ზაფხული ხახ მაგისაბე ბიტფეორბოთ ნუ ვითამაშოთ Fall Guys გამოვიდა მეხუთე მაიმუნური სეზონი და როგორც იქნა სრულყოფილი ზაფხული სეზონი არის ამდენი ხანია Fall Guys-ის ზაფხული არ ყოფილა ნუ ვინც უყურებთ ხომ ჩემს ვიდეოებს როცა ვიღებდი სეზონებზე ვიდეოებს იქ იყო რომ აი დეკემბრიდან ძარამუდიმე დროის განმავლობაში სუ ზაფხულის ზამთრის თემატიკა გქონდათ რა ვერა და ვერ გასცენ ზამთარს და ძლივს სრულყოფილი ზაფხულის თემატიკა გვაქვს Fall Guys-ში და ნახოთ საერთოდ რა ხდება პირველ რიგში ახ რაღაცა სვამჩნევ აი ეს არის რაღაც ახალი Game Pass-ის სისტემა დაამატეს როგორც ხედავთ რაღაც სხვანაირი მისიები არის ვიღაცა სახე არის არ ვიცი მოკლედ ძალიან განსხვავებული ესეთ რაღაც არ ყოფილა აქამდე და ნახეთ რა მაგარი სკინები არის უბრალოდ დაამატებულია ძალიან მაგარია მაგრამ ეს მარტო ის ცოტა არის ალბათ მერე იქნება კიდე პრივიუ აითემს აჰა აბა რა გვაქვს შემდეგ ზოგორ გადავიდეთ კაი, მოგეცეს როგორც ჩანს ესე ვერ ხვდები რაღაცებს. კაი, მე ნენდლა გამოჩდება. ეს რაღაც ახეს მისიებია და ნუ დავიწყებ პირდაპირ თამაში. ო, ახაც რამდენი რაღაც ადამიანებული მინშო, სკვადი, სკვად დუოსი. ო, ორში რო იყო ერთად ეგეც არის და Bubble Troop რაღაცა ვაფშე ახალი არის, ამიტომაც ვნახოთ ეს რაღაც ახალი. ნახოთ. აუცილებლად თუ მოგეწონა ვიდეო ლაიქები არ დაგავიწყდეთ, მოდი შევიძლოთ 1000 ლაიქს ასწოს თუ 2000 ლაიქზე გამოვა შემდეგი ნაწილი Fall Guys-ის. ამით გავიგებთ ამდეს მოინეტრა ამდეს არ მოინეტრა ეს თამაში. მოკლედ ნახავთ თან ყველა მაფსა თელამბებს. თუ ბევრი ლაიქი იქნება, ბევრი სხვადასხვა მაფაზე შევძლებთ თამაშს. ეგეთი მაიმუნობა. ეს რა მაპი არის უბრალოდ? რა ხდება? რამდენი ადგილებია? რა უნდა გქონდეთ ნეტა? უბრალოდ წნე უნდა დაბარტყათ? არ ვიცი. რაღაცნაირად უნდა მოხდეს რაღაც. აა, ბუშტები ნაუკრიფ. ო, ბუშტები ნაუკრიფოთ ხო? აა, გადაუფკრი, აკრიფეს ამ მაიმუნებმა. ოპ, ერთი მაინც მაქვს. კაი, სხვანაირად არ არის ბუშტების აკრიფვა, აბა აქ ისახდება. აქ დავფრინავთ უბრალოდ. კაი, როგორც ჩანს მარტო საფრენია. კაი, მოდი აქეთ უცადოთ. აქეთ უცადოთ ჩვენ ბუშტების. აх, შე მაიმუნო. ო, ის მე. ოპ, იმასთან ვერავდი ვარ, კარგი. აქენ გავიბინეთ, წავედით. ჰეი, იქნებ გამოჩდი სამე ბუშტი. მაგალა მოიწე, კაი, არაუშავს. აღარ არის ბუშტი? ოპ. კაი, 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 გადავიდეთ იქით ხარეს. ვერ გაიგებ, როგორ უნდა გაიგო სად არის ბუშტები, სად არ არის? ნახე, სადა იყო რა მარტივი ბუშტი აკრიფა. აუ, ისაც უნდა ადგილას არის. ო, მაგალა მინდა, მაგალა მინდა. ჩემი ბუშტი. ორი ბუშტი მაგათო. აკეთ. არა. არა. ოი, მე წირო გაგიტო, რომ გართმევენ სახესთან, ეგეთი მაიმუნობა ხდება. სად არის? ოპა, ჰაერზე გადავიდა. აა, სხვადასხვა ადგილას გადადის ბუშტები და უნდა მივასწროთ მაგ ადგილებში. ხოპ. არა, ახლოს იყავი არა და. მიდი, მიდი, მიდი. ოპ, არა, რომელიმე ბუშტი მომიცით. ხადაობ ერთ ერთთან მივედი. ოპ, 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 ერთი დავიჭირე. მიდი, იქითაც, იქითაც. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, ერთი ბუშტი. მოიცე ეს. ო, ავიღე, კაია. თუ არ ავიღე. აა, 7 ბუშტი მაქვს. მაგალ წერა თუ მე ჩემი ბუშტები და მე 7 ადგილზე ვარ თერთამაში. კაი. კაი, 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 რა მინდა? ო, 8 ბუშტი მაქვს, კაია. ფაგან დაიმატა ნერა ბუშტები? სადა ვარ? ოპა, ოპა, იქითაცა. კაი, გადავიწევთ იქით. აი ეს ბუშტი უნდა იყოს, სუსუ მიქით ხარ ესო არის, უნდა მივასწრო. მიდი. ოპ. ოპ, ეგ არის ჩემია 9 ცალი მაგ. და მე12-ზე ვარ, ხადაო ვიღაცები მიგებენ. ვიღაცეს ძალიან ბევრი ბუშტი აქვს. ძალიან დიდი ხანი გავჭერდი იქ. აი მე. ოპა, ოპა. არა. არა. ო, ეგ არის, კაი. 10 ცალი მაგ. ხუთი მინდა და დავასრულებ ბუშტების ამბებს. წავაგე? ოვერო, წავაგე, გადაო. ნახეთ, რაღაცა მისე შევასრულეთ და მე ის ქულები რომ მოგწეს. ძალიან უცნაურად გააკეთეს ეს სეზონი. ეს აა, ესეც ალკი არის. ორი ის არის რა, ორი Game Pass-ისავით არის. ორი პრიზების ამბები გქო, აი ესეც არის ალკი. ნახოთ, აბა რა არის. აუ, მაგარი რაღაცა, რაღაც ისე სპორტსმენის იმას გავს. ეს და ეს რო ერთად იყოს, ძალიან მაგარი იქნება. მე რა მოდის, აბა. ოპა. ხეარი რაღაცა. ო, ეს და ეს ერთად ძალიან მაგარი კომბინაცია არის სკინების. ოპა, ხოი მაქსიმალურად ზაფხულის თემატიკა და ჯუნგლები და ეგეთი მაიმუნობებია. ოპა, ვის ეს მაგარი სახე აქვს? შემდეგი რა არის? ეს მაგითი უნდა იყოს, ამითი? ძალიან მაგარი იქნება. ეს ვინ არის? ეს ვინ არის მართლა? ვიღაცა ქალისის არის და აა, ეს და მაგასთან ის გონი ის დაბლითა. და მე მოდის რაღაცა უცხო პლანეტელური რაღაც. ეს და ესა. არა, უცხო პლანეტული არა ესა. წყლის რაფეხა არის რაღაც ეგეთი. გონი რაფეხასი მოდულია თუ რაღაც ეგეთი ამბები.
Все, это было джинни. Опа, рамагари ахаза, джинни нахи амити кнеба. Хрублит, фехеби ари кнеба. Оу, рамагари, ум затлевел зе. Сла, хола воринчи магари кнеба. Ту кнеба лайки, би, ауцу бе чау жди би, авка чау левел зе, там талиян бе бити кнеба. Амитом стала лайки, ауцу леблат. Сауде, исе бушта би, ахлоко вици да рогур на гава кэтот, аси проценту на гава имарчу. Акам де аровичу дай да магитам цаваге. Все, шарши хкарт, патера, маймуна бо каце боткоин. Сауде, сайтар пироли. Харчия, а райкитар. Акацарихо. Ракарай, мату китар. Гай, гаватит. Гаватит! Оп! Миди, миди! Оп! Мюсгалдит! Хатау, берти сюра, вихе! Хатау, а райртия, вихе! Эй, пушти! Мове, пушти! Оп, о, меуре, пушти, кайя! Икитикит? Ау, а кругур на мюцуде. Вахачи, микай! А другор мюцуде! Вараме, пушти, вамецит! Сами цали макче! Кайкит! Оп, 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 Shit! Swang Horgachta! Opakai Swangachta! Opakai Mills here, we get Gaukis, Gaukis, what's a kid? What's a bucket? Op, watch him. I go quit and Paris. I give the hook, I guess I'm trying to work. Opakit and Martin. I can't come with the tennis. Oh, hop, hop! A career, career, rush! You got some of a salakin, I'm a salak. Watch him! Oh, you are a chimney! Opai got me hooty mug! Сваген, сваген на рехабу штаби. Опа, и кипт хариса, ай сел. Хоп, сайта. О, мали, мали, гау икс и тигит. Ау, ис супер мартеви ам гони. Ау, ис нахи ананаси игреб суко имас. Ахшин ананасу шейн. Оп, ай я магат гам имартла. Хоп, ура, вихе, бритерти, титу са вихе, хо. Миди, миди, акет. Адам, тирт. Ахшин, маймуна. Лугар ар гам имартла, ха, сахто моментзе. Кай, сваген цауде, сваген, мале, мале, мале. Опа, исе викарис. Мале, мале, уна гавиксет. Оп, эк минда арама на игу, кай, я рошавс. Цаудит. Хоп. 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 Ау, арара. Мити, мити. Ахти, игарис. Опа. Ара, ваиме, не толсти. Ара, игесе, суке. Опа, роца лимак. Цхра. Аре, ати. Опа, мне оцали. Ай, че ми хути цали дамча. Ау, вагеб. Тру рам ты не мак. Ой, ми сада вар. Опа, опа, кита кит мале. Кайя. Опа, ай, ми смис. Мовике. Тут мы цали, ау, крепи да мовике. Цан, магари арис. Фух, цели успиро ли раунд и мовике. Пшенерия. Эхо нахот ме ори рай кнеба. Има дей се врагат сахали мапи кнеба. Да, дагат золи ари кнеба. Иги вей. Ааа, амбраунчи, суламас тамашов, гадам булат. Ау, гада, офетия. Суламас тамашов, да максималуват вин гадзилус боломдэй. Цаан, гэри гада ба. Айк, сгам, сэл, кайм. Вити, ту халаварин чтам бови гэйсэв. Ау, их аурадгилэ сари, э. Кай, асапрэнзэ хор цау, цау, асапрэнзэ. Идаби асапрэнзэ кэн. Оп, види, види. Иди, ай, гэй. Ай, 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 хата, ой, ай, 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 Сваген на рейс, там мы кипсаду теха. Че не веди? Оп, кай, мы гострасак. О, мы меня мама отхал, кинья. Оп, кай, я, мы псе. Сада вот, у меня уряд глизе, вот, черджи убит, ты такой холод за беурик, доктора. Ну, тест медикации, да, мети мы мак. А у акрат судья отгили бихлеба, опа, с чем я? Ой, бира, не реча, вот, ты. Михата уби. А у меня его, моим. Оп, кай, я. Если цавикет, кайя, если цавикет, кайя, тертмети ваку, я вот хитсали дамча. Меру ядгли зевар. Кай, амагде, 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 ара, ара, амагдо. Вот хитсали дарча миди, хе. Пичо, садарье, нагарарье, ак. Эки тут нога уйдет, мале. Мале, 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 мале. Все, водит. Опа. Ара, мы хатавы, би. Опа, кайя. Опа, элю сори, ори дакуча. Опа, эти урие карис, мовике. Все. Чем ты здесь гаудива? Залиен карги, залиен каргубам. Шуни эрубам.
ვიცი აჰა მესამე თამაში უკვე ახო დალაიქეთ რომ იქნება მოვიგო რა მინილეთ ან დინდავს 2 5 7 8 9 10 12 კაცი დარჩა ა 11 კაცი დარჩა ზნუიტეთო თოლი ვიღაცა ვიღაცა ერთი 17 მომივიდა ვინ დაგიდა წავიდა სადა ბუშტები ე ბუშტები სადა არის ვაფშე რა ბუშტები ა кай იქით არის ხედავთ გავარდით პიდაპი წავიდა ეთი აუ ცენტრი აკრიფეს უკვე ხოპ ეს მე მიდა ეს 1 ეს 2 ეს 3 ეს 4 20 ძალი უნდა ვიღო აჰ ჩემი ეს წავაგი უკვე ვიღაცა 20 აიღო და მოიგო პიდაპი რანაირად ჩეთირია ვიღაცა პირდაპირ ეს მალე 20 როგორ აკრიფა რა გააკეთა სად წავიდა აუ ვიცი ხახო რაღაც ძალიან მაგარი იყო ჩემი აზრით სხვა მაპებიც არის მოკლედ სულ 6 მაპი დაიმატა ხალი ჯერ ერთზე ვითამაშეთ მეგონა სხვადასხვა იქნებოდა მაგრამ რატოღაც ერთ მაპებს გავთამაშე ამ მოუძე მოკლედ თუ გინდათ რომ სხვა მოუძებს ნახოთ ახალი სკინის მივიღეთ თუ გინდათ რომ ახალი სკინთან ვითამაშოთ მოკლედ აუცილებლად დალაიქეთ 1000 ლაიქი და გამოიშვებ შემდეგი ვიდეო ფოლ გაისცეთ შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში ნახვამდის